საბჭოთა დაცვის საერთაშორისო დღე არის და ეს დღე თითქოს ჩვენ და განვითარების მნიშვნელოვანია და განსაკუთრებული. ლერა მალონია და ლიტვის შინაგან საქმეთა მინისტრი. 112-ზე მომაწოდა სრულად ინფორმაცია. მადლობა მარიამ, შენ ამბულად თქვი. შეიძლება ქმაღალი. და შეიძლება რომ მოხვიდე. როგორც შეიძლება. მარი. მე ვარის ოპერატორი, რომელმაც მივიღე ლუკას ხვეწარი, ლუკას ხვედაჟი ზარი, რომელზეც სწორი გადაწყვეტილება მიიღო ლუკამ და დარეკა 112-ში და გადაარჩინა თავისი ძმა. მონიკას დახმარებით პოლიციამ გასაღები პატრონს დაუბრუნა. თამარ ბაქრაძე. მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. ჩვენ პროექტი დაიწყეთ გმირი ბავშვი ერთი წლის წინ. ბავშვებს ვაჯილდოვებთ, რომელმაც დარეკეს და გადაარჩინეს თავიანთ მეგობრების და ახლობლების სიცოცხლე. დღევანდელ დღე ასევე განსაკუთრებული იმით იყო, რომ სტუმრად ყავდა ლიტვის შინაგან საქმეთა მინისტრი. Firstly, I would like to say it's a very important day. It's a International Child Protection Day. The first time this day was mentioned in 1950, and I think it's one of the important day. Children are our future. I see this children who hold in 112, it's a real hero, and what can I say, Georgia really has a bright future. სახლში ვიყავი მარტო. დედმამა იყვნენ სამსახურში და 40 მქონდა სიცხე. ძალიან ცუდად ვიყავი და ამიტომ გამოვიძახე 112. მე და ჩემი 8 წლის ძმა ვთამაშობდით სახლში. იგი წაიქცა და საწოლის თავს ჩამოარტყა წარბი. მას ამ დროს წარბი გაუტყდა. მე ძალიან ვინერვიულე და დავრეკე 112-ში. მარტო ვიყავით მედაბებო სახლში. შეუძლოთ გახდაბებო, ვეღარც დადიოდა, ვეღარც უთქავდა. გამოიძახე 112, გადავიყვანეთ სავანტყოფოში. ახლა ბებო ძალიან კარგად არის. როდესაც მივიდიოდი ქუჩაში, შევნიშნე ქალი, რომელიც შეომჩნი რომ იყო ცუდად. Ну, давнеული ქალი იყო. როდესაც კითხე თქვენი სახელი გვარი ახსოვდა, მაგრამ არ ახსოვდა მისამართი საცხოვრდა. შემდეგ გავაცილე გზის პირას და შემდეგ დაურეკე 112.